მაგრამ ხო, მეტი და ამხელა ინფორმაცია, ამხელა გამოცდილება, მაგრამ სიტყვაა, მაგრამ საქმე ხო და აი ეს არის და ამიტომაც ეხლა ბოროტიც როგორ მუშაობს, ხო, გიორგი, რომ მანდამაინც ნეგატივისკენ დაანახებს ადამიანს, კი, შეიძლება 10-დან 8 კარგი დადებით თვისება ქონდეს, მაგრამ ის ორი რომ არის, ეს ორი სამწუხაროდ ის იმდენად ყვირის, ასე ვთქვათ, და იმდენად გამოიკვეთება ის შავი ლაქა თეთრის ფონზე, რომ აი სულ თეთრი რო ეწვას ადამიანს და ორი შავი ლაქა ქონდეს, აი ის უკვე გააჩნია ვისთვის, კიდე მით უმეტეს სასულიერო პირისთვის. ხო და აი ეხლა ბოროტი მუშაობს ადამიანზე, რომ აი იმას აბა იმას შეხედე, აი ის რატოა, ეს და ამიტომაც ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ რაღაცნაირად როგორც პავლე მოციქული ამბობს, ხო, მობაძავ ჩემ დაიყვენით ვითარცა მე ქრისტესაო, ხო? აი ჩვენც ალბათ ბოლომდე გვაკლია ქრისტეს მიბაძვა, ქრისტეს მიერი მწყემსი, ქრისტეს მიერი, ასე ვთქვათ, სიყვარული, რომ აი უფალი როგორც 90-დან 99 ტოვებს და იმ ერთის საძებნელად მიდის, აი უძღები შვილის მამა, ხო, თუ მამობაზე და მშობლობაზეა საუბარი, როგორ ელოდება, როგორ ლოცულობს, როგორ ტკივა და როგორ სიყვარულით ღებულობს. ალბათ ესეც არის გარკვეული დაბრკოლება, რომ ვინ იცის, მავანი, ვთქვათ, ცოდვაში ჩავარდნილი ადამიანი რაღაცნაირად ეჭვობს, რომ იქნებ არ მიმიღონ. ხომ არის ესეთი, ვთქვათ, განცდა ქონებია, რომ ეხლა რომ მივიდე ეკლესიაში, იქ გამიბრაზდებიან, გამაგდებენ, ვთქვათ, რაღაცას იქ პირიქით ტკივილს დამძრახავენ თუ პირიქით სიყვარულით მიმიღებენ. ამიტომაც რაღაცნაირად ეს უნდა ვაგრძნობინოთ, რომ არა, შენ არ ხარ, ასე ვთქვათ, უცხო ჩვენთვის, შენ არ ხარ მოკვეთილი, შენ სხვა არა ხარ, შენ ვთქვათ, მტკივნეული ნაწილი ხარ, ამ წუთში დაავადებული ნაწილი ხარ, მაგრამ ჩვენი სისხლი და ხორცი ხარ. ჩვენი ხარ, ჩვენი ერის, ჩვენი ეკლესიის სისხლი და ხორცი ხარ. აი ამას თუ ვაგრძნობინებთ და გადავცემთ ნებისმიერ ადამიანს, არ არსებობს ეს სიყვარული, ეს თანაგრძნობა აუცილებლად გაარღვევს ყინულს. აუცილებლად გაათბობს გულს, მაგრამ რაღაცნაირად ჩვენ თითქოს აი მარტივად ვჭრით პრობლემას რა. გავიდა და მოიკვეთოს და ხო ეს არ არის, მე ვფიქრობ, მთლად გამართლებული და ჯანსაღი გამოსავალი. ახლა კი არის, ვთქვათ, გამონაკლის შემთხვევები, ვთქვათ, ეკლესიის ისტორიაში, რომ თუ ადამიანი, ვთქვათ, მთლად წარიწმიდავს საკუთარ თავს თვითონ, ვთქვათ, თავისთავად თვითონ მოიკვეთს, მაგრამ ეს სატირალია და არა, ვთქვათ, რაღაცა სამწუხარო ფაქტია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უმრავლესობა, უმეტესობა ხომ აქამდე არ მისულა და არის შანსი და არის პოტენცია და არის ადამიანში ეს ნათელი წერტილი და ბევრი მოქცეული გვინახავს, ბევრი მონანული გვინახავს, ბევრი რომელიც განიცდის და ხვდება, რომ ის რა აზრებიც მას ჰქონდა დაბრკოლება, ეს წარმოშობილი და ინსპირირებული იყო მესამე ძალის მიერ. ვიღაცის მიერ შემოტანილი, ასე ვთქვათ, ეს რაღაცა არაჯანსაღი და მავნე თემა, საკითხი, რომელმაც უბრალოდ ცეცხლზე ნავთი დაასხა შემდგომ და ხვდება ეს ადამიანი და მოდის, რომ კი, თავისთავად რაღაც მიზეზი იყო, მაგრამ ჩვენ ეს მიზეზი კი არ უნდა გაგვერღვმავებინა და კი არ უნდა ვთქვათ ეს იარა, კი არ უნდა გაგვეხსნა, პირიქით უნდა გვემკურნალა და გვემკურნალა ერთად. ხო და აი აქ გვინდა რომ საერთო ხედვა ყველას აქ შეიკრიბოს, რომ სამკურნალოდ და არა განსაკიქებლად, და არა განსაკითხად, და არა გასაღრმავებლად, და არა მოსაკვედად. არც ადამიანმა არ უნდა განაყენოს ეკლესია და სასულიერო პირი და პირიქითაც, უფრო მეტად, არც სასულიერო პირმა და ეკლესიამ არ უნდა მოიკვეთოს და განაყენოს ადამიანი, იმიტომ რომ ჩვენი ნაწილია უძღები შვილია, ნუ ხო და რაღაცნაირად აი ეს მე ვფიქრობ, რომ თქვენი კითხვის პასუხად ეს მეტი თანაგრძნობა, მეტი სიყვარული, მეტი მისვლა, მეტი გახსნა და მეტი მობიერება და სიყვარული, რომ ჩვენ რაღაცნაირად მარტო მსაჯულების როლში რო არ ვიყოთ. მარტო მსაჯულების და მარტო კანონების როლში რო არ ვიყოთ, რომ აი მოდის ადამიანი თქვა და აი შენ ესე თუ არა და ხო ის ადამიანი ისედაც დაცემული და ისედაც ცოდვილია და იმას კიდე ემხელა კანონი დაადო ზემოდან ვთქვათ,